მივაგენი ერთ-ერთ მშობელს, რომელსაც მივწერე პირდაპირ, რომ მე ვარ თათა ცინცაძე საქართველოდან, ჩემ შვილს დაუდასტურდა CDG სინდრომი, PMM2 გენის მუტაცია და მე მგონი თქვენ შვილსაც ეს აქვს, თქო. და გამოვიდა, ეს მამა იყო, ვისაც მივწერე და გამოვიდა კონტაქტზე, ისე გაეხარდა, რომ რაღაცა ესეთი პატარა ქვეყნიდან არსებობს კიდე ვიღაცა, ვის შვილსაც ეს სჭირს, იმიტომ რომ იმათთვისაც ხო ეს იყო, რომ იქაც ხო ცოტა ადამიანი იყო. და გავცვალეთ ინფორმაციები, როგორ რაღაცეებს ვეკითხებოდი, იცი, რომ აი რამდენ გრამს ჭამს, ეხლა დაჯდა, რამე სიტყვას ამბობს, აი არაფერი არ ვიცოდი აბსოლუტურად და ყველაზე ცუდი რაც აი ამ პერიოდში შემემთხვა ის იყო, რომ აი ამ ოჯახის ცუდი რაღაც დაემართათ, მოკლედ ეს ბავშვი გარდაიცვალა ამ დიაგნოზით.